შემოგვიერთდნენ სტუმრები საპატიოქროს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის პრეზიდენტი კოტე სვანაძე და ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის საკლუბო პროგრამების კურატორი ლიზი გორდეზიანი. Თუმცა ერთად სტუმრებთან ერთად შევაჯამებთ დავითიანის წლის პროექტებს, მოხსენებათ ახალგაზრდული მოძრაობა საქართველოს ეკლესიის წემს თავრის ლოცვა კურთხევით არის დაფუძნებული. დიდამშვიდობისა დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Როგორც მაყურებელს მოახსენეთ დავითიანის უკვე განხორციელებულ მიმდინარე სამომავლო პროექტებზე უნდა ვისაუბროთ და პირველ რიგში რომ შევაფასოთ 2023 წელი რა პროექტებზე იყო კონკრეტ პროექტებზე არის კონკრეტულად საუბარი, რაც დავითიანში განხორციელდა წელს. რითი აღინიშნა 2023 დავითიანისთვის? საინტერესო წელი იყო ნამდვილად 2023. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოგესალმებით მისის უმეცოს მიულოცავ 56 წლის აღსადრების 56 წლის იუბილეს და უსურებ ძალიან დიდხანს და ბედნიერად იცხოვროს თავის სამწყუცოთან ერთად. განსაკუთრებით მისი უწმესო სიყვარული ახალგაზრდებს ყოველთვის გამოირჩევა და ჩვენც ძალიან მოხარულები ვართ, რომ ყველა იმ პროექტს, რომელსაც ვაკეთებთ, ყოველთვის მისი უწმესობის ლოცვა კურთხევით ვაკეთებთ და აი ეს კურთხევით არის ზოგადად დაფუძნებული გამოთქმა. რა თქმა უნდა, მისი უწმესობის დაფუძნებული არის არა მარტო ახალგაზრდული მოძრაობა, ანუ ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი და მნიშვნელოვანი მმართველობა საპატრიარქოს ყოველთვის მის უწმინდეს მოსახლეობას. და ჩვენს ქვეყანაში ამ 56 წლის განმავლობაში ნამდვილად და დიდია ღვაწლი მის უწმინდესობა სამ ყველაფერში. განსაკუთრებით ახალგაზრდებს აქვს ძალიან დიდი პასუხისგებლობა ჩვენი ქვეყნის მიმართ და ჩვენ ვთვლობთ, რომ ეკლესიის მხრიდან ახალგაზრდული კომპეტენციების ფარგლებში მაქსიმალურად დავიხარჯოთ. რომლის კარგი მაგალითიც არის ლიზი, რომელიც ასევე ჩვენი პროექტის მონაწილე იყო და ახლა ჩვენი თანამშრომელია და უკვე სხვა ახალგაზრდებსაც ასწავლის და უწევს კოორდინირებას სხვადასხვა პროგრამებს. ამის შესახებ ლიზი თვითონ მოგვახსენებს. რაც შეეხება წლევანდელ წელს, კარგი სიახლე გვაქვს, რომ დავიწყეთ სკოლებში, განვაახლეთ და შემოვიტანეთ პროგრამა, რომელსაც ჰქვია ლიდერთა კლუბები. ამის შესახებ უფრო ვრცლად ლიზი ისაუბრებს. წელს კიდე ჰქონდა მნიშვნელოვანი პროექტები, გამოირჩეოდა ამ კუთხით ჰუმანიტარული მიმართულებით. ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციის ხარდაჭერით გავხსენით უფასო სატრაპეზო სამების ეკლესიის ეზოში და კარგი ის არის, რომ აი ამის ფუნქციონირებაში ისევ ჩვენი ახალგაზრდები არიან ჩართული და სკოლების მასშტაბით გროვდება სხვადასხვა ჰუმანიტარული სურსათანავაკე, რომელიც უფასოდ გადაეცემა სატრაპეზოს და მოკლედ აი ესე აეწყო ეს საქმე, კეთილი საქმე, სადაც ბევრი ახალგაზრდა ჩართული. ამის გარდა ჩვენ არაერთ საერთაშორისო პროგრამაში ვართ ჩართულები და ვაპირებთ, რომ გამოვითაროთ ეს მიმართულება. წელს მონაწილეობა მივიღეთ რუმინეთის მართლმადიდებელი ეკლესიების ახალგაზრდული ფორუმი იყო ესე რომ ვთქვათ და აი ყავ წარმოდგენილები, სადაც კარგი გამოცდილება მივიღეთ და ამ კუთხითაც ფიქრობთ, რომ ბევრ ახალგაზრდას მომავალში მივცევთ საშუალებას, რომ გაიცნონ საერთაშორისო მასშტაბით რა სიახლეები არის მართლმადიდებელი ეკლესიის წიაღში და რა აქტივობებს ახორციელებს. აი ლიზის მივცეთ საშუალება, რომ ვისაუბროს უშუალოდ იმ მიმართულებაზე, რომელსაც თვითონ კურირებს. თქვენ როგორც აღნიშნეთ, კოტე იყო ჯერ ვთქვათ როგორც მოსწავლე, ასე ვთქვათ, მონაწილე იყო და ახლა პროექტის კოორდინატორი. კოორდინატორი და ძალიან საინტერესოა როგორც მონაწილის პოზიციიდან და შემდეგ როგორც კურატორის პოზიციიდან რომ გვესაუბრო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დავითიანთან ურთიერთობის მართლა ყველა ეტაპი გავი არის მონაწილიდან დაწყებული, თანამშრომლით დამთავრებული, ესე რომ ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია ჩემ ცხოვრებაში. დავიწყებ იქიდან, რომ მეც მეათე კლასის მოსწავლე ვიყავი და მაშინ ძალიან დიდი დახმარება გამიწია, ასე ვთქვათ, დავითიანმა, ძალიან ბევრი უნარი გამომიმუშავე მისი დახმარებით, ასე რომ დღეს უკვე ვცდილობ იმას, რომ ჩემი გამოცდილება გაგუზიარო ახალ თაობას და გადავცე მათ. დღეს ახალი სიახლის სახით გვაქვს ახალგაზრდა ლიდერთა კლუბის პროგრამა წარმოდგენილი, სადაც არაფორმალური განათლების მიმართულებით დაახლოებით 20-30 სკოლის ასამდე ბავშვია, ასე მეტი უფრო სწორად ბავშვია ჩართული ამ პროექტში. სხვადასხვა აქტივობები ხორციელდება, ჩვენთან სწავლობენ, როგორც უკვე გითხარით, არაფორმალური განათლების მეთოდებით, რაც ნიშნავს პრაქტიკაზე დაფუძნებულ სწავლებას, რაც უფრო მეტად ხელშეუწყობს იმას, რომ მათი უნარები განვითარდეს.
როგორც ორგანიზაციული თვალსაზრისით, ისე პიროვნული თვალსაზრისით და ეს ყველაფერი მეტ დაეხმარებათ სამომავლო წინსვლისათვის. Ძია, რაც შეეხება სიახლეს არაფორმალურ სწავლებასთან დაკავშირებით, რაც გაქვთ დაგეგმილი, კოტე ამაზეც რომ მოგვიყვეთ. Ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ დაგროვებული გამოცდილების მასშტაბში გადატანა და ვფიქრობთ, რომ ამისთვის უკვე ჩვენი ორგანიზაცია მზად არის. Ჩვენ შაშან უკვე ფაქტობრივად მეორე წელია, რაც აქტიურად თანამშრომლობთ სასულიერო აკადემიასთან და ესეთი ფორმაცია აქამდე არ ყოფილა, როდესაც სასულიერო აკადემიის სტუდენტებს, რომლებიც აკადემიის დასრულების შემდეგ ფაქტობრივად კვალიფიციური პედაგოგის სტატუსი ეძლევათ, თუმცა აი პრაქტიკაში ამის გამოყენების საშუალება ნაკლებად აქვთ. Da, nu tu s-a sulit pirat ca te ba, cursul am taurebuli, am cutrit mas naclebat sau și s-a zlubor, realizba mu vaccinos, dar s-au red am probleme izgada ce asta ne ta, ce în șef zel litro, s-au red mogu vaccina, ai am ce o dagroebuli, ce o nis, pedagogul ce o nis, practica și cam o canibis s-a șoale bata, gada vam za de stagir bagavatare, s-a sulit academic student eps, da, uite, am și, da, pacti urat, mati, ცოდნა რეალურად პრაქტიკაში ავსახეთ. Რაც გულისხმობს ეს, ჩვენ აი ამ 15 წელია, რაც ახალგაზრდებთან მუშაობთ და ეს არის ხაზი, მნიშვნელოვანი ხაზი, რომელიც არის მათი რელიგიური განათლების მიმართულებით. Აქ არ არის საუბარი მხოლოდ მართლმადიდებლობაზე, მსოფლიო რელიგიების ზონაზე გადიან სწავლებას, წარმოდგენა ჰქონდეთ მათ და როგორც ტოლერანტური ფასეულობები ჩამოუყალიბეთ, ისე ქრისტიანული საფუძვლები განუტკიცოთ ახალგაზრდებს და ვინ თუ არა სასულიერო აკადემიის დამთავრებულმა სტუდენტმა ან პრაქტიკულად მოქმედა სტუდენტმა ასწავლოს ეს. Გაამართლა ამ მიდგომამ წელს უკვე დაახლოებით 5-მდე სტუდენტი არის, ვინც უკვე როგორც პედაგოგი ისეა ჩართული. ამავდროულად ისინი კურატორებიც არიან საკლუბო მიმართულებით და არაფორმალური განათლების კუთხითაც აქტიურად არიან ჩართული და აი ამ დაგროვებმა გამოცდილება მოხდა საშუალება, რომ ჩვენ მომდევნო წელს დავგეგმოთ უკვე ჩვენი არაფორმალური განათლების გადატანა უკვე არა მარტო მხოლოდ არაფორმალურ განათლებაში, არამედ სკოლის სივრცეში. Და ეს გულისხმობს, რომ ახალგაზრდებს მისცეს საშუალება, რომ არჩევით საგნად ესე ვთქვათ, გამოთქვან სურვილი და დიდი იმედი გვაქვს და მოლოდინი, რომ ეს ახალგაზრდები, რომლებიც ჩვენ პროექტში არიან ჩართული, ამის სურვილს გამოთქვავენ, რომ მათ სკოლაში შემდეგი ეტაპი იყოს, რომ მსოფლიო რელიგიების სწავლება არჩევით საგნად დაინერგოს. Და ამას ხელშეუწყობს სწორედ ის ლიდერთა კლუბები, რომლებიც უკვე სკოლის ზონაზე იქნებიან ბაზირებულები და შეძლებენ, რომ კეთილინების შემთხვევაში ეს განახორციელონ. აი ლიზა, რომ მოგვიყვეს ლიდერთა კლუბის ფუნქცია, ისე უფრო თქვა გასაგები რომ იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, ჩვენთვისაც რაში გამოიხატება? Საქართველოს ლიდერთა კლუბის პრაქტიკაში ნარსი მეორად არის გაწერილი, რომ ძალიან ბევრი პრაქტიკული უნარი გამოიმუშავონ. Ამ წლის განმავლობაში, რაც დავიწყეთ ჩვენ რამდენიმე თვეა სულ, გავიარე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, როგორც არის მაგალითად პროექტების წერა, მართვა, განხორციელების ეტაპი, მათ შეფასების ეტაპი, ასევე პრეზენტირების მნიშვნელობა, სხვადასხვა ორგანიზაციული ორატორული უნარჩვევები, რაც მათ, ანუ რჩევები, რაც მათ დაეხმარება სამომავლოდ პრაქტიკაში განხორციელებისთვის. განახორციელეს რამდენიმე საკლუბო აქტივობა სკოლის დონეზე, სადაც ჩვენგან მიღებული ცოდნით პრაქტიკული გამოცდილება შეიძინეს უკვე და ძალიან კარგად გაართვეს თავი, ძალიან კარგად ჩაიარა რეალურად ყველა გახსნის ღონისძიებამ და გამოავლინეს ის უნარები, რაც ჩვენი დახმარებით, ასე ვთქვათ, განივითარეს. Da, რაც შეეხება საერთაშორისო პროექტებს, ასევე აი ელიზას აზრით საინტერესო არის, რუმინეთში ჰქონდა თუ არა საშუალება, რომ თქვენ თქვათ მიიღეთ მონაწილეობა ფესტივალში, რასაც საუბრობდა კოტე. აღნიშნულ ფესტივალზე მეც ვიყავი, მეც ვიყავდი მონაწილეობას, ძალიან მნიშვნელოვანი იყო საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება საერთაშორისო ახალგაზრდული ორგანიზაციებიდან. მნიშვნელოვანი გამოცდილება გაუზიარეთ ჩვენც და ჩვენც ასევე მნიშვნელოვანი გამოცდილება მივიღეთ, რაც სამომავლოდ დაგვეხმარება ჩვენი გეგმების ჩამოყალიბებაში. გეგმებზე რამის დამატება ხომ არ გინდათ? კი, ერთ სიახლეს გვექნება ჩვენ აი ამ პროექტების ფარგლებში მომავალ წელს სიმბოლურად დავითობას ვფიქრობთ, რომ ჩვენი ესე ახალი ფილიალი გავხსნათ. კი, აქვე, აქვე, რა, სულ რაღაცა ერთ თვეში, ერთ ნახევარში.
გავხსნათ ჩვენი ახალი ფილიალი, ახალი სასწავლო ცენტრი და ეს ტერიტორიულად მოხდება სამის ეკლესიის ეზოში, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ კიდე უფრო ახლოს შევქნათ ახალგაზრდებისთვის ისე დედაეკლესიის სიახლეში და უფრო მეტი საინტერესო აქტივობები და ღონისძიებები დაუგეგმოთ მათთან ერთად. Ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, დაგემშვიდობთ. Მადლობა მოწვევისათვის ჩვენი სტუდიის სტუმრებს. შევასვენებ მაყურებელს საპატრიარქოს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის პრეზიდენტი კოტე სვანაძე და ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის საკლუბო პროგრამების ორატორი ლიზი გორდეზიანი იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები.